მოგესალმებით, მეგობრებო, ყოველას მე ვარ და ჩი დაგბრუნდებით მორიგი ვიდეოთი და ვაგრძელებთ ბრაულერს. ეს არის 68 ეპიზოდი და წინა ეპიზოდი წამიშალა, ასე რომ დიდი ბოდიში თუ ვერ ნახეთ, უნდა გენახათ, ხო? ასეთი ამბებია. მოკლედ, დღეს გვაქვს დიდი გეგმები. უნდა, ესე იგი, ბევრი ფული ვიშოვოთ კაზინოს დახმარებით და კიდე სხვა რაღაცებს შეგვპირდა მორტისი, ხო? და ნახოთ რა რეებს გააკეთებს, ესე იგი. აქ ახალი იარაღები მაქვს მე ამავდროულად. ერთ-ერთი ბულმა დამიტოვა წინა ეპიზოდში, რომელიც წაიშალა ისევ და ისევ. ჩემი ისინი, gold coin-ები აქ არის. ის დავდოთ თავის ადგილზე, ელიტრა ავიღოთ. ავიღოთ ყველა ეს ჯემი და ისა კრისტალი და ერთი ამბები. აჰა, ესეც ასევე. კაია. და აქ ახლა კიდე რა რამე არ გამოურჩეს რა, ყველაფერი წავიღო რა. ფარიც, ფარიც მაჩუქეს, აღარ მახსოვს უკვე ვინ. კაი, სტეიკები ავიღოთ. და всё, პრინციპში მზად ვართ რა. მზად ვართ, წავედით და სტეიკით შევჭამოთ. დაბლა კიდე ბრონი მაქვს, ხო, დაბლა ბრონი დავტოვე ესე რომ ვთქვათ და ავიღებ აი ამ ბრონსაც. წავედით ახლა მეგობრებო კაზინოში, პირველ რიგში კაზინოში წავიდეთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ფული ავიღოთ, რომელიც გამოიმუშავეს ჩვენმა მომუშავეებმა და ხო. გამარჯობა როზა, გამარჯობა ნაყინჭამს, როგორ ჩანს. სალამი ბეა, როგორ ხარ? როგორ ხარ ბეა? სალამი მორტის. ყველას გაუმარჯოს, ხო? მოკლედ მომეცი რა ერთი ისა რა ქვია, ნაყინი რა. ერთი ნაყინი რა ღირს? რა ღირს ნაყინი? ერთი ცალი. დაკ. 4 gold coin-ი რა იყო რა, არის გამდიდრდები ასე. ხო მოგეცი? ა, ერთიც უნდა მოგცე. აჰა, всё. კაი, მიდი აბა, წავედი ახლა. თავზე გიკეთიან უბო. უი. კაი, ეს მექნება ახლა ჩემთვის და შევჭამ მერე რა. კაი, წამოვედით ახლა აქეთკენ. და აქ რესტორანს ხსნია, ხო, ბულის და სპაიკის რესტორანი გარეთ მზადებაშია, მზადდება. რესტორანს აკეთებენ და კონკურენცია არ წავიდეს. რა უნდა მოველაპარაკო ერთი ბულს მე? ორი ბლოკის დისტანციაო, ესენი რა თქვი და მოვანგრიოთ ხელს გვიშლის. ესე ოპ 1, ოპ 2. ბო მაქს, ე ბოსადა მაქს. რა შვები? გამარჯობა დრაგნებავთ. უი, დაჩი ბოდიში, ენამი მეჩვია უკვე დღეს წყვეტა საჭველზე. აა, გასაგებია. ხომ არა ისა ბოსადა? ბოსადა ვერ გავიგემ. ისე ხო ბოგასულია, ნათესავებმა დაურეკეს, ბებიამის ინფაქტმა დაარტყა. ვახ, ცუდია, ცუდია. საწყალი ბებიამის. კაი, მაშინ საპატიო მიზეზი აქვს. ე, რა შვები, ე, რას ჩალიჩობ აქ? ლეონ. აგებ, იგებ, რას შვები, აბა? ვას, დაროვას, დაროვა. რას აკეთებ? წაგე მთელი ფული? დაჩი ისე. ვა, ხო, გასაგებია, ნუ. ე, ეს კაია რა, ლეონ, ლეონის დახმარებით შო. ალბათ ამდენი ფული რა ამბავია. კარგი. მოდი შენ მოგცემ დღეს, ესე იგი ფული მჭირდება, ამიტომ დიდი ბოდიში და ერთ სტაკს მოგცემ და ხვალიდან გაიზრდება მოკლედ რა ხელფასი. ხვალიდან გაიზრდება ხელფასი რა. შავყუჩი მოთამაშეების ფულია. აა, კიდე არის ფული, მაშინ კიდე ერთ სტაკს მოგცემ. შავყუჩი მოთამაშეების ფულია წითელში საჭმლის, ისე ხო, რომელიღაც კომპანია იყო მოსული. რა კომპანია, რა უნდოდა? რა უნდოდათ, რა კომპანია იყო, ვერ მიხვდა. ჩიპსებს ა, ჩიპსების იმპორტი უნდოდა. მე რა დაელაპარაკე? ვაი, მე აქ ბოსაც უშოვია, მოკლედ ბოს წილს აი აქ ჩავდებ სკივში რა. და მე მეეცი რა, რა მელზე მოგწერეს შეხვედრის დრო და ადგილი. აა, კაი, მე შევამოწმებ, გავერკოვი რა ხდება. და აქ ესე იგი, მოდი მაყუთი მოგცეთ ნუბებო რებს. მაქს, მოდი ერთი ამას იმას ქენი გადაუხადე, ისა აიღე ამის ფული. რა, ხალხო თუ შეიძლება ყველა ტრიბუნასთან უნდა გაცხადოთ სიახლეები. წამო, წამო, მოიცადე, ეხა კაზინოს დრო არაა, ტრიბუნასთან წავედით, აბა. რა ხდება ტრიბუნასთან, მოведით. მორტის, როგორ ხარ? აბა, რა ხდება? მოკლედ, ქალბატონებო და ბატონებო, ცხადდება სრულიად განახლებული ძალიან მაგრად მოწყობილი შოუდაუნი. რა არის ახალი მაპი ამასობაში? შემოვიდე ახალი ბრონი. აა, შემოვიღე ახალი ბრონი ჩვენ ქალაქში. ამიტომაც შევიძინე ვიკინგ თაუნ. აა, რომელიც შევიძინე ვიკინგ თაუნიდან ახალი ბრონი და ხმალი. აჰა. ძალიან გამართულად ლაპარაკობ მორტის, აღფრთოვანებული ვარ. ამავდროულად მე ბევრი შრომისა და წვალების შემდეგ გამოვიგონე მარტივი გადაადგილების ხერხი, ტელეპორტაცია. როგორც ჩემი და დაჩის დროს მოხდა, მაგრამ ეს უფრო უსაფრთხო. აა, გასაგებია. ანუ რო გადავტელეპორტირდით იქ სადღაც ღმერთებთან, ხო? ტყუილ ღმერთებთან. ასევე ეს მაპი აშენა მისტერ ფროსტმა და სპაიკმა. აჰა. ყოჩა ამ მაპის მშენებელს გუშინ ნახე, ხო და ძალიან მაგარი მაპია რა. ამასობაში ახალ ბრონსა და ხმალს მოყვება ახალი ყუთი. ამ ყუთის სახელია ომეგა ბოქსი. კარგი, გასაგებია. კაი, შოუდაუნს ეხა ვიწყებთ, ხო, როგორც მე მივხვდი მორტის. ჰა, ახლა წარმოგიდგენთ ამ ახალ ბრონს და მის ხმლებს. მოიცა, შოუდაუნს ვიწყებთ თუ აწარმოგვიდგენს ჯერ, კაცო, მოიცა, სად გავრბივართ?
ის სათხართ აქ ვართ აქ ბოდიში ბოდიში ჩვენ გვეგონა მორჩი და შოუდაუნი იწყებოდა. კაი აბა გვანახე აბა. ვაი მე ნახე რა ხმალია. ახალი ორი ხმალი. ვაი მე ეს უფრო მომწონს უფრო დიდია. ისიც კაია, მაგრამ ის უფრო ძლიერი ჩანს. აბა კიდე ბრონი, ა ბრონი გაცვია. ვაი მე რა მაგარი ბრონია. ეს ჩემი იქნება ეს ყველაფერი, ხო იცით, ვიკინგ ტაუნს გაჩვენებთ მე თქვენ. კარგი. აბა ძალიან გიჟობაა საღოლი მენა რა, საღოლ მორტის, აი ყველანაირად ანვითარებ ქალაქს. ხო. ი შეხედეთ როგორი მაგარია, რობო ბრონზე ორჯერ უკეთესია. აუ ძალიან მაგარია მორტისი მენა, საღოლ რა. კაი, როდის ვიწყებთ აბა შოუდაუნს? შოუდაუნს როდის ვიწყებთ? აი ეს მეფარება თავზე, უფრო სიმპათიური ვარ. ناقინი მოიხსენიო, კაი ამოვიხსნი. ახლა კი დავიწყოთ. კაი, წავედით აბა, წავედით და შენ მაღლა აძვერი და დაითვალე გელოდებით. ესე გადავტენოთ. აუ რა მაგარია. ახო ეს წინაზე ვნახე ეს რაღაცა. ეს ფიგურები ვერ შევამჩნიე წინაზე წესია. რა მაგარი ფიგურებია. კაი, წავიდა იარაღები მზადყოფნაში მაქ. პირველი ადგილი მიიღებს ომეგა ბოქს, მეორე ადგილოსანი მიიღებს მეგა ბოქს და ადგილოსანი მიიღებს ნორმალ ბოქს. აჰა, გასაგებია. ა ბაზუკა ხო? კაი, გასაგებია. კარგი, ჩემთვლაზე ვიწყებთ. კარგი, ჩემთვლაზე ვიწყებთ. გავიგე, გავიგე. 1, 2, 3, წავიდა. ეგრევე ავიღოთ ჩვენი ოქროს ვაშლები, 5 ოქროს ვაშლი მაქ. იგერ ხედავ, უკვე ეი, იმას საიდან აქ, ბიჭო, კალაშა? ესეთი არაფერი არ გამიგია რა. ბეა საიდან აქ, კალაშა? კარგი, ეგრევე წავაგე რა. ა ბეა არ იყო ეს, ვინ მომკლა, ბიჭო? ვინ მომკლა? ჰა? ვიღაცა მომკლა და ვერ დავინახე, მოიცადე? ა როზა მომკლა. როზა საიდან აქ, კალაშა, ბიჭო? კაი, არაუშავს, დაველო უყუროთ, აბა ვინ მოიგებს, ვინ წააგებს? ნახე, იგერ ჩხუბია, ბეა და ლეონი იბრძვის, ლეონი ურტყასფს ბეას და საბოლოოდ წააგო ბეამ. აჰა, გასაგებია. კაი, როზა აგერ დარბის. კალაშა საიდან აქ, როჟა როზა საზრძე არ ვარ. დაჩი, მოდი მოიზომე. რა მოიზომო? აა, ე ამას ეგრევე მე მაზომავ. ხო, ხო, იცი რომ ადრე თუ გიან მაინც მე ავიღებ, მე მივიღებ ამას. ხო, პრინციპში კარგად მაქვს, კარგად მაქვს. წავიღო, ხო? აუ, არ გიხდებაო. რა სქვი არ მიხდება? აუ, კაროჩე რა, აიღე, ჰა, აიღე. так ჩემი საწავიდა ჩემი ბრონი ე ჩემი ბრონი გატყდა თუ რა მოხდა ე კარგი რა კაი არაუშავს ვითრევ მე ვითრევ დაჩი მაღაზე ნუ იღელვებ კაი კაი აჰა მაქსი ესვრის როზას ესე იგი როზა და ვინები დარჩნა ესე იგი მაქსი როზა და всё მეტი არავინ კაი როზა წააგებს იმედია ნაგავი სა ვიღაცას მოპარა ის ისა არა და ამას არ ქონდა ის კალაშა კარგი, აბა ნახოთ. მაქს ხო ქონდა, მაქს ვიცი რო ქონდა. მაქს ბალეში ყოფ თან, ჩემზე მუშაობს მაინც. ოპა, მოიგო ესე იგი მაქსმა, საღულ მაქს, საღულ გიჟი ხარ იმენა. შენ გბალეში ყოფდი. კაი, ომეგა ბოქსი მიეცი, მიდი მორტის და მე წავედი ახლა, უნდა დაველოდოთ იმას. გამარჯვებულები ჩემთანო, კაი, მიდით აბა. რა არის მაქს? რა, რა. ის მენ მაქს, მითხარი ამდე. ომეგა ბოქსი მინდა გაჩუქო. არა, რა მაჩუქო, ბიჭო. არა რა გოგო უფრო სწორად რა მაჩუქო კაცო შენი შენ მოიგე შენი უნდა იყოს შენი იყოს არ მინდა მე არ მინდა მეც ხო იცი ადრე თუ გვიან მივიღებ ამ ყველაფერს შენი იყოს კარგი მიდი ხო კარგი ესე იგი რა გავაკეთოთ ეხლა აქ ეს ამის ისინია ცოტა მერე გამოაცხადე რა ისა დუელები რა იმიტომ რომ ეხა მაგის თავი არ მაქვს იმიტომ რომ აქ შევამჩნიე რაღაცა სახლები განახლდა მაგალითად ელ პრიმოს სახლი აი ელ პრიმო აქ არა მალა რა უცბად შევალ დავათვალიერებ ესე იგი აქ სკიურები რაღაცა კაი ამებში ჩავეხედა ვაი მე ჩემი ეს რა არის კაი გადი ორი წუთი ვუყურებ ვათვალიერებ სახლს არაფერს არაფერს არ ვიპარავ კაი ესე იგი აქ ესეთი ლოგინი აქვს ანუ კოლტის სახლი იყო აქ ამასობაში და კოლტი რომ იმას ვქენით წავიყვანეთ ტუალეტში ხო ეხა ელ პრიმო მიისაკუთრა როგორც ჩანს საღოლ ელ პრიმო მაღაზიაში განახლებაო ისა აბა აქ რა ხდება ეს არის ისა ჯესის სახლი ოპა ჯესისაც მაგარი სახლი აქვს კაი განაახლეს სახლები აბა რა მაღაზიაში განახლებაო წავედით ერთი მაღაზიაში კაი და ისა მორტის დღეს იქნება ისა დუელები თუ სხვა დროს კი დღეს ანუ კაი გასაგებია მიდი მაშინ მიდი და გამოაცხადე რა ცოტა ხანში მე ველოდები კაი წავედით და აქ ესე გავფრინდით უცბად ესე ოპ ოპ, წავედი. ესეც ასე. ოპა, ბეა, აბა რა განახლება, ჰა? განახლება მაინტერესებს, რო ყვიროდი განახლებაო მაღაზიაშიო. შემოდი, მოდივარ აბა. ოპა, ეს ისა. ხმლები, 10 ის დაკი, ღირს მეტია რა. აუ, ხმალი მინდა. და თან ის ბრონიც მინდა, მოიცა რამდენი მაქვს. გადავითვლი ერთი წუთი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 და 10 ცალი, 10 სტაკი მაქვს.
კაი 10 სტაკი კიდე მაქვს რაღაცები ეს მომივა. მაგრამ ბრონს მე მგონი ჯობია ეს. შეიძლება ვნახო ერთი როგორი დემეიჯი აქვს, ჰა? ნახავ როგორი დემეიჯი აქვს. კარგი? კი, რა თქმა უნდაო. კაი, აბა ვნახავ ამას რა დემეიჯი აქვს. ამას აქვს, ნუ პრინციპში ამაზე ბევრად ძლიერია. კი, ბაზარი არა. აბა ამას ვნახავ ეხა. ოპა, ესე ძალიან ძლიერია. მოიცადე, კარგად დავაკვირდე, აბა. ეს მრჩევნი, აი ეს ხვალი მრჩევნი, 10 სტაკი, ხო? 10 სტაკი დამიგდეო. ხო, აიღე, აჰა. მიდი, შენ იტიცი, აბა გააკეთე იქ რაღაცეები. აა, სხვა უნდა მომცე? კაი, გასაგებია. Всё, ესეც ასე, კარგი. აჰა, დამიგდე, დამიგდე. რას აკეთებ? აჰა, 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. აჰა. ესეც ასე, პლატას ფეარი, ხო? აუ, ძლიერია ძალიან. მე მომწონს. მე ის მექნება რა. ძალიან кай ხმალია. საღოლ მორტისი მენა რა, ესეთი ხმალი ვითრიე მეც. ესეც ასე. ახალი ბრონია მოგივიდა, ხო, მაქს? ახალი ბრონი. რაჩი ეს არ გინდაო? რა, რაზე იძახი? აა, მაგის ფული აღარ მაქვს, რო იცოდე. რა, შემდეგში ვიყიდი. 1 2 3 4 5 6. ხო, ცოტა მაკლია და მერე ვიყიდი რა. ხო, ასე ხარ. კაი, წამ გამოვიწევი მე აქედან. და როზას როზამ ჯარი მაერტყა პახოდუ. კარგი, აბა როგორი ბრონია? მათხო ერთი წუთი ვნახო რა. მაინტერესებს პროსტა. ღირს თუ არა ყიდვა მერე, რომ არ ვინანო რა. ხო, ასე ხარ. დამიგდე? გული არ წაგივიდეს. გული არ წამივიდეს. ვახ, ბიჭო, ეს რა მაგარია, სიჩქარის ბრონი ქვია. რობო ბრონს ბევრად ჯობია. ვაი მე, გილოცავ ბრატ. წამ ორი წუთი დალაპარაკება მინდა შენთან რა. წამო, წამო. მაქს, მისმინე. ვა, ბულს დაროვა. პირადულზე ვბაზრობ 2 წუთი და მე რომ მოგინახულო ხო შეიძლება. ბარო, ჩამოვედი. აუ, კაია, კაია იმენა. მე ვიგულაოთ ჩვენებურად, ხო ასე ხარ. აია, რამე მოხდა? არა, არა, პირადულია რაღაცა, პროსტა დავილაპარაკოთ მინდა. მიდი, ცოტა ხანი გადი და მოვალთ რა. გაგიხარდა საჩუქარი? კი, ჯიგარი ხარ იმენა, მადლობა რა. აი იმენა, კაი იყო. გამისწორდა. არ გამომადგა დღეს, მაგრამ შემდეგში გამომადგება. დაკ, ისა, მაქს, შენ ხო ღებულობ დუელებში მონაწილეობას? ისა, შეგიძლია დამითმო? ჰა, შენ მაინც ხა იმას ხენი რა ქვია, ამაში გამარჯვე და დამითმე რა დუელებში, გთხოვ. დანარჩენს ყოველს მოუგებ და შენ ძალიან ძლიერი ბრონი გაქვს. ბიჭო, სიმართლე რო გითხრა, მე არაზეციერი ბრონი მაქვს. ავშირები მაქვს, მაგრამ არ ვაჩენ რებს ბაზრობ. კაროჩ, დამითმობ, თქო, და ქალაქიდანა, ამიტომ დაგითმობ. აა, გასაგებია. ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ჯიგარი ხარ იმენა მაქვს რა. ხვალიდან იმენა მაგარს გადაგიხდი. მე ვერავინ მომკლავს ფიზიკურად. აჰა, გასაგებია, გასაგებია. ამან გარეკა. ისა, ის რო ჩაიცვა ის ბრონი რაღაც გაარეკინა მე მგონი. მე არ გავრეკავ იასნია ეხა, მე кай ბიბისა მაქვს. ფსიქიკარი გზე მაქვს. აი, წავედი მოკლედ ესე იგი. ბულ, ბულ, მოკლედ ეხა ის იქნება, რა ქვია, ეხა ის ჩატარდება დუელები რა. ტიტუ რა თქვა, აი. ხო, ისა, დღეს ჩატარდება ეხა დუელები რა და მოდი რა. უეჭველი. კაროჩე, ველოდებით ეხა როდის გამოაცხადებს? მანამდე ცხენზე ვიკატავებ, არა, არ მინდა ცხენზე კატაობა. წუთის წუთზე უნდა გამოაცხადოს წესით და ველოდებით დუელები საითა? აკეთ თუ სწორედ მახსოვს. აჰა, მორტის არა ცხადებ, როდის გამოაცხადებ? აგერ ვარ ეი ჯიგარ, მალე გამოაცხადე რა. რაღაც ისა გაიჭედა ტვინი, ჩაიძინა აზრს ეხა თუ ხართ. ო, ჩაიძინა უეჭველი. კაი. დაველოდოთ ესე იგი რა, დაველოდოთ. რაო, ყველანი მეორე ტრიბუნასთანო, აქ ვარ მე უკვე, მე უკვე აქ ვარ. დაკ, აბა აცხა გამოაცხადე ყველაფერი, მიდი. გაიწით აქედან ბიჭო, ეს ჩემი ადგილია. ამას საიდან ღააქ ეს ბრონი, იყიდა. მოკლედ, კარგით, ახლა დღის საუკეთესო თამაში დუელი და რატო არის საუკეთესო? აბა რატო? რატოა საუკეთესო მორტის, რატო? მოკლედ, მე მაქვს ორი ბილეთი ქალაქისკენ, სადაც მარტო ვიკინგები ცხოვრობენ. ანუ ვიკინგ თაუნი წეღარო თქვი, ხო? დუელში გამარჯვებული მიიღებს ამ ერთ ბილეთს და ჩემთან ერთად წამოვა ვიკინგ ტაუნში. აჰა, გასაგებია. აბა როგორია ბილეთი? ბილეთი დაგვანახე. აა, თუთან არ გაქვს. კაი, გასაგებია. მიდი აბა, მე შენთან წამოვალთ. როდის ვიწყებთ? აა, მე ნამყოფი ვარ, ამიტომაც და აუ ის რა ისა, რაღაც ზანგა გარეკა. თან არ მაქვს. აჰა, გასაგებია. ელ პრიმო ვერსუს როზაო. აუ, ამას ნახე რა. კაი ბრონი აქვს. მე უნდა ვაჯობო. მე უნდა ვაჯობო, კაი იარაღები მაქვს. ამას წავაყრი, ოქროს ვაშლებს შევჭამ, პრინციპში უნდა გამომივიდეს. მიდი ელ პრიმო, შენსკენ ვარ, მაგრამ არ ვიცი რამდენად მოახერხებ გამარჯვებას. მიდი ელ პრიმო. მოკვდა ელ პრიმო? მოკვდა ელ პრიმო. ა თუ ვინ იყო ეს ელ პრიმო? არ იყო კაცო. ეს სხვა იყო. ვინ იყო თო? დავიბენი ცოტა. კაი, არა ელ პრიმო იყო, ხო, ბაზარი არა, ბოდიში. ამერია. კაი, აბა შემდეგი ვინა? შემდეგი ვინ იქნება? კარგი, შემდეგი. აბა შემდეგი ვინა?
ბული დადაჩი, აუ ბულ არ მინდოდა შენი ეგრევე განა. ეგ არ შეჭამო ძმაო, ეგ რა არა მოსული პონტი. ნახე რა უჭირავს ხელში. ეგ არ შეჭამო, ეგ რა თემა. ეგ მეც მაქვს სახში, მაგრამ არ ვჭამ. კაი, მიდი ავა. წავიდა, ვიწყებთ მე და ბული. არ მინდოდა პირველი უეზე შენი განადგურება ბულ, მაგრამ რა ვქნათ. რამე ისა უპირატესობა არ მისცე მორტის, თორე შენც მოგკლავ. დაითვალე მიდი მორტის. 1 2 3 წავიდა. ეგრევე შევჭამეთ. ნახე, ნახე, ნახე რა დუხზია, რა დუხზია, რა დუხზია. ოპა, პა, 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 პა. მოდი, აბა ახალი ხმალი უნდა გამოვსადო. ოპ, ოპ. მოდი, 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 მოდი. 1 დარტყა. 2, 3, 4. ესე, ვახ. მოკდი, მოკდი, მოკდი. ნახე ბიჭო რა დღეში? არა. ვახ, გადავტენო. ამას უჩვენებ მე სეირს. 1, კიდე 2. ოპა, 1, 2, 3, 4. აუ, რა ვერ მოკდა. აჰა, ესეც ასებს ისო მარტივად. ჩემ ფეხსაცმელებს მეგა ჯმუფ დავუმატე და არ შეიმჩნიოთ ასე მაღლა რო ხდები. აა, მეგა ჯამპი დავუმატეო. კაი, ბაზარი არა. შემდეგი, აბა შემდეგი ვინ იქნება? შემდეგი ვინ იქნება, გამოუშვი. შემდეგში შენ მოიგებ. ხან წაგებ, ხან მოიგებ, ეგრეა რა. მე ხა ისა, შენ ფორმაში არ ხარ, ვიცი, ძალიან ბევრი დაისვენე, მაგრამ ჩადგები რა ფორმაში არი დარდო. კარჩი, აქეთ გამომიშვი. იწებენ თუ არა? მორტისია ჭიტერი. აა, ბაზარი არა. კაი, იწებენ თუ არა? 1 2 3 წავიდა, აბა მაქსი და ლეონი. აჰა, პრინციპში თანაბარი ბრძოლა მიწავა ეხა. ნახე კალაშას აყრის, მაქს. ოხ, მაქს პადიშკა აგიღო. კაი იქნებოდა პრინციპში. აბა ნახოთ ვინ გამარჯვებს, ლეონი ან მაქსი, ვინმე მოკდეს დროზე დავიღალე. მიდით ხმლებით რა. დაესხით ერთმანეთს ესიერად თავს. რა არის, რა გახდა? დაიბრიდე რა, ბაზარი არა, დავიღალეთ აქ სასტავე. აჰა, ძლივს იმენა. ძლივს მოკდა. კაი, შემდეგი აბა. მორტისი და ელ პრიმო, აბა ნახოთ რა სიზავენ. ესეც ასე. წავიდა, ნახოთ აბა ვინ მოიგებს, მორტისი თუ ელ პრიმო. პრინციპში მორტისი. ელ პრიმო მწააგო წეღან. მოიცა ცვეჭი რატო ეჯიბრები ელ პრიმოს? მოდი ცუნცულ აბა. რა ბრონი აქ? რატო ჩხუბობთ თქვენ? ვერ ხვდები. კაი, მიდი ჩხუბეთ. უცნაურია ცოტა. მორტის როგორც უნდა ისე ჭრის და კერავს. მიდით აბა, მიდით, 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 ჯერა თქვენი. ჯერა თქვენი. ოპა, არა, იმას დაერხა აშკარად. იმას ელ პრიმოს დაერხა აშკარად. ხო, ძალიან მარტივად მოუგო ამან. შენი მედი მაგ მე არ შემხვდები და პროსტა მოკალია სიღადავე. ეგ არ ითლება რა ბრონია. გაჩუმდი შენ ბიჭო. ხო, კაი, ბაზარი არა. აბა შემდეგი ვინა? მე ვინ მეჯახება? აბა ეხა ჩემი ჯერი უნდა იყოს იდეაში. აბა ვინ, ვინ, ვინ მორტის თქვი უცბად, თქვი უცბად. ახლა ყველა ერთად. რა ყველა ერთად? ვინ რამდენი ვართ? გამარჯვებული ვარ მე და კიდე ვინ? როზა, მარტო და დაჩ, სამნი ხართ. მე, როზა და კიდე ვინ? კიდე ვინ ზეიძახი? არ არის ამ. შო, მე და როზა ვართ რა. წავიდა, აბა ვიწყებთ მაშინ. ესეც ასე. დაითვალე მიდი რა. დაითვალე. უნდა მოუგო. კარგი, მიდი აბა. 1 2 სამი. წავიდა. ოპა, პა, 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 წავაყარე, წავაყარე, წავაყარე. ე, ნახე რას დარბის, ნახე რას დარბის. ჯიგარი. ესეც ასე, მოდი აბა ახლოს. წკაპ. 1, წკაპ. 2. მოდი, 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 აგეწვა. ვიცი. ეგრე ხდება ხოლმე. ვახ. მოუცილდეთ. წავაყარე, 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 ესეც ასე. კარგია. კარგია. 1 დარტყა, 2 დარტყა. ვახ, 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 ვახ. ვიხევთ უკან, ვიხევთ უკან. ესეც ასე გადავტენოთ. ტიტო დაეწვა და დაწვალ რაღაცაო ერთი ამბები რა. კაროჩე, ესეც ვახ შენი. მოდი, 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 შენ გონია ეგრე ადვილად გამიმკლავდები? 2, 3. ვახ, 4. არა, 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 გავიქეცი, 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 გავიქეცი. ოპ. წავაყარე. ესე, მიდი, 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 შო ძლივს გადავტენე, ბიჭო, რამალე იმას, რა დიდხანი უნდა ხოლმე გადატენოს და გადავტენოთ. ესეც ოქროს ვაშლებს ჭამს ბედნიერი. так, моди аба. падешка дачиу. ара, ара, моугеб. იმედი მაქვს. оп, 1. ара. ара. ох, бичо. ай, эс, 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 эс. цаваყარი, цаваყარი, цаваყარი. მოიცადე? дистанция, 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 дистанция. эс, цаваყარი, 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 цаваყარი. опа, ай, гарис моугеб, бичо, бецузе имена, ра. ცოტაც და წავაგებდი უკვე ცვეჭი. ვახ, ძლივსო, ბაზარი არა იმენა, რა რა დაძაბულობა იყო. так, карги, аба, მე მოვიგე, ხო? მე მოვიგე, არა, ე, მოვიგე, აბა მომეცი, აბა ისა. მორტის. ჩემი ისა საგძურ, გაიც, გაიც. ისე. ჰუ, ვიკინგ ტაუნში დავგაზავ ბილეთიც აქაა.
ბილეთიც ადგილზეა. არა და როგორ მინდოდა წასვლა. დაჩი დუელი მინდა მაქსთან და დაითვლი. წავედი მე აღარ მცალია უკვე თქვენთვის რა. დავიღალე ძალიან იმენა ერთი ამბავი იყო. Так, მე წავალე ხა ჯობია იქა. მოდი მაქსო, მაქსთან უნდა ისა დუელი იმას. ეს რა არის ბიჭო? მორტისმა სახლი განაახლა. მორტის! სახლი განაახლეტო. ხო, აბა მანახი დამათვალიერებინა. ყველა მსახლები განაახლა იმენა. აუ მეც უნდა განავახლო ერთი. კაი ბრაულ სტარსიო. ბაზარი არა. Мере მე დავიქირა ოთხ ხალხოს ვიღა ის ელ პრიმო რაღა თქვა უნდა იმიტომ რომ შენებელი ეგ ყვავს აქ და განვანახლებინოთ რა სახლი პრინციპში კაი იქნება так საღოლ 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 კარგი არის მორტის საღოლ просто რაღაცები გაქვს ცოტა დასადგამი აქ რა იმიტომ რომ ძალიან ისა სკუჩნა და პირველი სართული მაგრაა და მეორე სართული ძალიან სკუჩნა და ხო კაი მიდი აბა ხვალმო მიკითხე რომ წავ აა ხვალმო მაკითხე რომ წავიდეთ ვიკინგ ტაუნში კაი ბაზარი არა ხვალმო ვალ დააბაჰერა ძილნებისა. წავედი ხო ეხა დღე ამარა ჩვენთან უცბად ღამდება ხოლმე რა ეხა უცბად რისკად შეიძლება დაღამდეს. აი დააკვირდით კარგად ცოტა ხანში დაღამდება რა. მეც განვანახლე ნახეო. ბულ მოიცავ ნახო. წამო აბა წამო ცოტა ხანში უნდა დაღამდეს რა. ეს უცბად იცის ხოლმე ბრახტა ღამე გაჩნდება. აი ეხა აი ხო თქვი ამაზე ვიძახდი. კაი მოდი აბა მოდი ბულ აბა ის ოპა ის რა არის ეს რა არის აგზი ხარ ხოლმე ბაზარი არა იყურები ჭამ რაღაცა აგზი რა მაგარი ტაფები გაქვს მეც მინდატო ბაზარი არა კაი აკრეებია ვა აქაც რაღაცები გაქვს აშენებული საღოლ საღოლ მართლა დონეა აგერ ის აივანიც გაქვს ძალიან კაია ყოჩა ვახ რა ვიცი რა დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო თუ დღევანდელი ვიდეო მოგიწონათ გლიჯეთ ლაიქს ძალიან ბევრი უწვალეთ ამ ვიდეოზე. იმედი მაქვს რომ დააფასებთ. წინა ეპიზოდი წამეშალა ვინც ვერ უყურეთ, ამას უყურებთ, ასე რომ ნახვამდის.